საღამოფშვიდობის გიორგი, დავიწყებ ბოლო ინფორმაციით. Სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა ჩოხატაურის გამგეობაში. Ამ შეხვედრას ესწრებოდა ორივე მხარე, როგორც მუსლიმი თემის წარმომადგენლები, ისე ქრისტიანი თემის წარმომადგენლები, ასევე შეხვედრას ესწრებოდნენ მხარის გუბერნატორი, ჩოხატაურის მერი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ცოტა ხნის წინ ისინი გამოვიდნენ შენობიდან და ხელისუფლების წარმომადგენლებმა გააკეთეს ჩვენთან კომენტარები და განაცხადეს, რომ შეთანხმება მიღწეულია, დიალოგი შედგა და კონფლიქტი ამოწურულია, თუმცა სხვა განცხადებები გააკეთეს ადგილზე შეკრებილმა მუსლიმი თემის წარმომადგენლებმა. ისინი ამბობენ, რომ კონფლიქტი ამოწურული არ არის, არანაირი შეთანხმება მიღწეული არ არის. მათი განცხადებით, ეს ზოგადად ეს პრობლემა არ იფარგლება მხოლოდ ბუკნარის თემით და მუსლიმ თემს პრობლემები აქვს მთელი საქართველოს მასშტაბით ამ მიმართულებით და როგორც ისინი გვეუბნებიან, რჩებიან ადგილზე და ჯერ არ აქვს კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული, თუ როგორ განვითარდება აქ ხვალიდან მოვლენები. რაც შეეხება მთელი დღის მანძილზე არსებულ ვითარებას, როგორც იცით, რამდენჯერმე დაიძაბა აქ ვითარება, ახლა ამ წუთისთვის სიტუაცია არის განმუხტული და მუსლიმი თემის წარმომადგენლები, მათი უმრავლესობა ამ წუთისთვის იმყოფება, შეკრებილია ჩოხატაურის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე. შედგა საკმაოდ ხანგრძლივი, მაგრამ კონსტრუქციული ურთიერთდათმობის, ურთიერთგაგების ფონზე შეხვედრა გაგრძელდება. ეს შეხვედრები, მაგრამ ეხლა ორივე მხარე, პირობითად ორივე მხარე თანასოფლელები შეთანხმდნენ, რომ ერთი თემით და მეორე თემით ჩვეულებრივად გააგრძელებს ფუნქციონირებას და ლოცვას. არც არავის ხელი არ შეეშლება, ეს არის სეკულარული სახელმწიფო, ეს არის ადამიანების უფლებების დაცვის მქონე სახელმწიფო, აქედან გამომდინარე თანასოფლელები ყოველგვარი ზედმეტი ჩარევების გარეშე თანაცხოვრებას გააგრძელებენ და სწორედ ამას მიეცნო ეს კონსტრუქციული შეხვედრა. დიახ, როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში რჩებიან ჩოხატაურის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე მუსლიმი თემის წარმომადგენლები. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა გამგეობაში. აქ არიან როგორც ბუკნაში მცხოვრები მუსლიმები, ასევე სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულები, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ ადგილობრივ მუსლიმებს, რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ ეს ადამიანები და ხვალიდან როგორი იქნება მათი კონკრეტული სამოქმედო გეგმა. ამის შესახებ ჯერ მათ გადაწყვეტილება არ გაუკეთებიათ და არც შესაბამისი განცხადება გაუხმაურებიათ. მადლობა. დღეს მთელი დღის განმავლობაში შენ აკვირდებოდი ამ დაძაბულობას და მთელი საქართველო განიცდიდა იმას, რაც ხდებოდა. ნამდვილად არ გვინდა ასეთი სურათის ხილვა კიდევ ერთხელ. კარგია, თუ თანასოფლელები ერთმანეთს შეთანხმდებიან, თუმცა არსებობს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს დაცული და უზრუნველყოფილი.